Ზერაშვილი ივანიშვილის შემდეგ პანამა პეიპერსის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტების საქმეში კიდევ ერთი ყოფილი ქართველი მაღალჩინოსანის გვარი ჩნდება. თემაზე სასაუბროდ გვერდება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ანა დაბრუნდაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ანა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობათ. როგორც ვიცით, თქვენი ორგანიზაცია გასულ წლებში იკვლევდა ანალოგიურ ფაქტებს. მოდით პირველ რიგში მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ აღმოჩნდე იყოს განმარტოთ თუ რატომ ირჩევენ ბიზნესმენები ოფშორებს. დიახ. ოფშორული ზონები ორი ძირითადი მიზეზით არის მომხიბლელი. პირველი არის ის, რომ ამ გზით ხერხდება ხოლმე გარკვეული გადასახადების დაფარვა, ხოლო მეორე არის ის, რომ ამ გზით პირებს ეცდებათ საშუალება, რომ დაფარონ თავიანთი ვინაობა და რეალურად საზოგადოებამ არ იცოდეს ის, თუ ვინ დგას კონკრეტული კომპანიების უკან. ამ კუთხით შესაძლოა თანამდებობის პირებისთვის საინტერესო იყოს ოფშორული ზონები, იმიტომ რომ მათ შესაძლოა არ სურდეთ, რომ მათი ბიზნეს ინტერესების სახებ იცოდეს ფართო საზოგადოება. ძირითადად ამ ორი მიზეზით არის ხოლმე მომხიბლელი ოფშორული ზონები. ივანიშვილის შემდეგ დღეს უკვე კიდევ ერთი გვარი კეზერაშვილი ჩნდება. რამდენად ეფექტურად ხდება მსგავსი შემთხვევების გამოძიება? ამის შესახებ რომ გითხრათ. დიახ, კიდევ ერთი ყოფილი თანამდებობის პირის სახელი და გვარი ფიგურირებს უკვე ამ საქმეში. ჩვენ როგორც კეზერაშვილის კომპანიების შესახებ, ასევე ივანიშვილის ოფშორული კომპანიების შესახებ გქონია გარკვეული კვლევები, თუმცა როდესაც ოფშორულ კომპანიებს ეხება საქმე, როგორც უკვე აღმოჩნდა, ძალიან რთული არის 100%-ით ივარაუდო, 100%-ით დარწმუნებით თქვა, თუ ვინ დგას ამა თუ იმ კომპანიის უკან. სამწუხარო არის ის ფაქტი, რომ დღესდღეობით ქონებრივი დეკლარაციების გადამოწევის მექანიზმი არ არის სრულყოფილი, თუმცა ეს მექანიზმი ამოქმედდება უახლოეს მომავალში და საზოგადოებას. ქალბატონო ანა, ჩვენ რეპორტაჟშიც იყო საუბარი იმაზე, რომ დეკლარაციაში არ იყო შესული, როდესაც ბიძინა ივანიშვილი პრემიერ-მინისტრის პოსტზე კავებდა ეს და სწორედ ეს იწვევს არასამთავრობო ორგანიზაციების პროტესტს. აი ამაზე რო გითხრათ. დიახ, უახლოეს მომავალში ამოქმედდება დეკლარაციების, დიახ, გამკაცრდება კანონი და ამოქმედდება სწორედ დეკლარაციების გადამოწვევის მექანიზმი, იმიტომ ეს უმნიშვნელოვანესია, რადგან ჩვენ ამის შესახებ უნდა გავიგოთ არა წლების შემდეგ, როდესაც ეს ადამიანები არ არიან უკვე თანამდებობის პირები, არამედ წინასწარ უნდა ვიცოდეთ ამ ყველაფრის შესახებ, რომ უმოკლეს დროში მოვახდინოთ რეაგირება, თუ თანამდებობის პირი არ აკმაყოფილებს ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის მაღალ სტანდარტებს. ანუ არის თუ არა ეს დროზე დამოკიდებული? რა პერიოდი არის, როცა შესაძლებელია საქმეზე გამოძიება? მე როგორც მახსოვს უკანას, ანუ ამ მუხლით დეკლარაციაში არასწორი ინფორმაციის შეტანითან ინფორმაციის დამალვის მუხლით ხანდაზმულობის ვადა ამუხლის არის ორი წელი, რაც ამ შემთხვევებში გასული არის უკვე ეს ორი წელი. უცხოური პრესის ცნობით კეზერაშვილის შემთხვევაში საუბარია სამოფშორულ კომპანიაზე. ამ შემთხვევაში თუ აპირებთ, რომ პროკურატურას მიმართოთ ან საქმის გამოძება დაიწყოს, აზრი თუ აქვს ამის წამოწყებას? ჩვენ როგორც გითხარით, უკვე ეს საკმაოდ ძველი საქმეები არის და პროკურატურის გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, რითი დაინტერესდება და რა საქმით დაინტერესდება. თქვენ რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავთ? ჩვენ ამ შემთხვევაში არ ამგონია, რომ აქტიურად ჩავერთოთ კონკრეტულად პროკურატურაში მიმართვის გზით, იმიტომ რომ ამის შესახებ უკვე იცის ფართო საზოგადოება, მედიის საშუალებითაც გავრცელდა და პროკურატურაც თავად გადაწყვეტს, ალბათ უკვე ინფორმირებულია ფაქტის შესახებ. უახლოეს პერიოდში ხომ არ გაქვთ დაგეგმილი რაიმე სახის კამპანიის გამართვა ამასთან დაკავშირებით? ჩვენ აქტიურად ვიყავით ჩართული და აქტიურად ვამზადებით მასალებს ამ საკითხთან დაკავშირებით, ოფშორულ მფლობელობასთან დაკავშირებით და არაერთი კომპანიის შესახებ მოგვიმზადებია მასალა. რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას და ასევე ვაგრძელებთ იმ მიმართულებით მუშაობას, რომ კიდევ უფრო გაუწიოთ, კიდევ უფრო მეტი ადვოკატირება ქონებრივი დეკლარაციების გადამოწმების ეფექტური მექანიზმის ჩამოყალიბებას და ამ კუთხით ჩვენ თვითონაც მუდმივად ვამოწმებთ თანამდებობის პირების ქონებრივ დეკლარაციებს და თუ ჩვენ აღმოაჩენთ რაიმე ხარვეს, აუცილებლად ვაცნობთ საზოგადოებას. გასაგებია. მადლობა სტუმრობისთვის. ჩემს შეკითხვებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ანა დაბრუნდაშვილი პასუხობდა.